ერთი მიზნისათვის, საქართველოს ერთიანობისა და ძლიერებისათვის უნდა ვიბრძოლოთ. თუ ერთად ვიქნებით, მტერი ვერაფერს დაგვაკლებს. ჩვენ ხომ წინ მიგვიზღვება მსოფლიოში ცნობილი პოლიტიკოსი, საქართველოს პრეზიდენტი ბატონი ედუარდ შევარდნაძე, რომელიც დღენიადაგ ზრუნავს ჩვენს ხალხზე, თუმცა მავანს და მავანს ასე არ გონია, მაგრამ მე აბსოლუტურად ამ დარბაზში მყოფნი ყველა დამემოწმებით ამაში. ის განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს შიდა ქართლს და გჯეროდეთ ბატონო პრეზიდენტო, დღევანდელი ფორუმიდან მოგმართავთ, რომ შიდა ქართლი და მთლიანად თქვენი მხარდამჭერი თქვენს გვერდით ვართ და თქვენს გვერდით ვიქნებით. ქართლის გული გორი იყო, არის და იქნება სადროშო სრულიად საქართველოისაი. გორელები ყოველთვის ხელშეწყობით გორში კულტურის მრავალი კოლექტივი ფინანსდება, მათ შორის აღსანიშნავია.